სასამართლო პროცესი გაიმართა გორშიც ქართული ოცნების წევრების სხდომა 3 ივლისამდე გადაიდო. ჯაბა, ელიაშვილს, ელგუჯა, მახარაშვილსა და აკაკი ელიაშვილს სამხედრო პოლიციელის გიორგი გლახოშვილის ცემა ედებათ ბრალად. დღევანდელ სხდომაზე ის პოლიციელები დაკითხეს, რომლებმაც ქართული ოცნების წევრების აყვანის პროცესში მიიღეს მონაწილეობა. დაკავებულების ადვოკატი ამბობს, რომ ქართული ოცნების წევრების დაპატიმრება ყველა პროცესუალური ნორმის დარღვევით მოხდა. დღევანდელმა პროცესმა აქციის ფონზე ჩაიარა. სასამართლოს შენობასთან ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ფრთამ კოალიციის წევრების დაკავების ფაქტი კიდევ ერთხელ გააპროტესტა და მოსამართლეს სამართლიანი გადაწყვეტილების გამოტანისკენ მოუწოდა. სასამართლოს მიერ დაიკითხა ბრალდების მხარის მიერ წარმოდგენილი ხუთი პირი, რომელთაც უშუალოდ მონაწილეობა მიიღეს საგამოძიებო მოქმედების ჩატარებაში. აღნიშნული პირების დაკითხვის შედეგად კიდევ ერთხელ ნათლად და მკაფიოდ დადასტურდა, რომ ჩემი დაცვის ხუთი პირები არიან სრულიად, ასე ვთქვათ, ტენდენციური და არაობიექტური და არასრულყოფილი გამოძიების მსხვერპლი. აკაკი და ჯაბა ელიაშვილები და ელგუჯა მახარაშვილი არიან პოლიტპატიმრები. ისინი დააკავეს მხოლოდ იმ მოტივით, რომ არიან თავისუფალ დემოკრატების წევრები და არიან ქართული ოცნების მხარდამჭერები. და დღეს რეალურად მოსამართლეს აქვს სრული იმის კომფორტი, რომ მიიღოს ობიექტური გადაწყვეტილება და განათავისუფლოს ეს ბიჭები. ქართული ოცნების გორის ახალგაზრდული ფრთა, როგორც ყველა სასამართლო პროცესს, დღესაც ჩვენი პატარა აქციით უერთდებით და მომხნევებთ ჩვენს ბიჭებს, მაგრამ დღეს უპრეცედენტო აქცია გვაქვს, რადგან ამდენი ახალგაზრდა აქამდე არ გამოგვიყვანია და ასე ფართო მასშტაბიან და გუფიქსირებია ჩვენი აზრი.